Kaugat gushino samasmetrit kidev gadmotsies mautul khartebi egre tsodebule pirobiti sazbari ami tsina gvar chven ერთი მთავარი მესიჯი რაც გვინდა ამით გავახმოვანოთ არის რომ როდესღაც მაინც უნდა შედგეს ქართული საზოგადოების კონსოლიდაცია ერთ აზრზე რომ ჩვენ უბრალოდ არ შეგვიძლია თუნდაც გეოპოლიტიკურად არ შეგვიძლია მეგობრობა რუსეთთან მეორე არის ის რომ გვინდა მივიპყროთ საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება იმისაც რომ უფრო მეტად აქტიური გახდნენ რუსეთთან ურთიერთობაში ან რუსეთს უთხრან რომ ასეთ პოლიტიკით არ იქცევიან დემოკრატიულად იმ პრინციპებს მიხედვით, რომელიც არის დასავლეთში მიღებული. პრეზიდენტობის კანდიდატმა რო განაცხადა, რომ მე საერთოდ არ გავაკეთებ ამაზე არანაირ განცხადებას, იმიტომ რომ არ მინდა ხელი შეუშალო დიპლომატებს, რაღაც აი აბსოლუტურად აბსურდული განცხადება გააკეთა ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. და არც პროტესტი დაუფიქსირებია რეალურად, გარდა ერთი საგარეო საქმეთა მინისტრის თქმა, რომ პროტესტის ნიშნად ნოტას გაუგზავნიან რუსეთის ხელისუფლებას და სულ ეს იყო და ეს. მე მგონია, რომ ეს არ არის საკმარისი. რეალური ქმედების კი. რეალური ქმედებისკენ უნდა რაღაც ყველა უნდა შეაწუხონ ყველა მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლები, საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო საზოგადოება მთლიანად და ყველას უნდა აი შეიძლება უკვე შეიძლება თქვა მე არა თუ ინი უნდა უბრუნონ დღეს და ღამის განმავლობაში რომ რუსეთი კვლავ აგრძელებს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას და ეს არის აბსოლუტურად დაუშვებელი. მე აქ მოვედი იმისადმი წინააღმდეგობის გამოსახატად, რასაც რუსეთი უკეთებს საქართველოს. აი ეს არის ჩემი ყოფნის პათოსი. ხელისუფლებას პრინციპში მოთხოვნა არც უნდა ჭირდებოდეს, იმიტომ რომ უცდაანაც ის უნდა გამოხატავდეს, ის უნდა დგამდეს ამის საპასუხოდ ამეჯებს. თუმცა ახლა ისიც გასაგებია, რომ რა გინდა რა ხელისუფლება იყოს ახლა საქართველოს სათავეში, აი ესე უცებ და ისე რა როგორც ახლა იყვენ იმ 300 მეტრს უკან ვერ აღებინე პროცესს. მაგრამ შეურიგებლობა, მიუღებლობა ამისა, რასაც საქართველოს არა მარტო დღეს და გუშინ და ამის გამოხატვა ფიქრობ არის საჭირო სტაბილურობა ჩემი ხალხის მასში.